მეზობელ ქვეყნებთან შედარებით საქართველოში ყველაზე უფრო ბიჭო. მოვიდა 2020 წელი და ყველაფერი დაგვინგრია. 2020 წელი იმაზე მეტად. 2021 წელს აუ შემეშალა თავიდან. აუ ჩემ თავზე მეჩინება. ბოჯიში. მე მგონი ერთ ადგილას სიტყვა წამებორძიკა რა. ბოლო თვალის გაპარები. არ უნდა გაჩერებულიყავი? კაი თავიდან. ერთი წუთით. 2020 წელი იმაზე უფრო რთული აღმოჩნდა ვიდრე ამას, რომელიმე ჩვენგანი წარმოვიდგენდით, თუმცა ყველაზე მეტად ამ წელს დაზარალდნენ მოწყვლადი და ჩაგრული ჯგუფები, ხოლო ყველა უთანასწორობა კიდევ უფრო გაღრმავდა. აღმოჩნდა, რომ მოწოდება დარჩი სახლში შირ შემთხვევაში არარელევანტურია, რადგანაც მოსახლეობის უმრავლესობას ან საერთოდ არ გააჩნია სახლი, ან სახკარობის ზღვარზეა. არსებული პანდემია ლაკტოზის ქაღალდი აღმოჩნდა ჯანდაცვის სფეროსთვისაც, რომელიც მხოლოდ იმიტომ გადარჩა, რომ ყავს მშრომელი და თავდადებული მედიცინის მუშაკები. თუმცა 2020 წელი იმითაც გამოირჩეოდა, რომ ჩვენ როგორც საზოგადოებამ გავაცნობიერეთ, რომ ერთმანეთზე ზრუნვა და სოლიდარობა ერთ-ერთი რაც დაგვრჩენია. 2020 წელს COVID პანდემიამ ძალიან დიდი ზიანი მიაყენა განათლების სისტემას. არაერთი მოსწავლე დარჩა ონლაინ განათლების მიღმა. მათ არა აქვთ ინტერნეტი, არა აქვთ კომპიუტერი. ალბათ ბევრისთვის და მათ შორის ჩემთვისაც 2020 წელი განსაკუთრებულ იმედებთან, გეგმებთან, მოლოდინებთან იყო დაკავშირებული, თუმცა ამ წელიწადმა სრულიად სხვა გვარი აქამდე უჩვეულო და გამოუცდელი დღეები გამოგვატარა, დღეები, რომლებიც გაჟღენთილი იყო კონტრასტული გრძნობებით და ემოციებით, მუდმივი შიშით, გაურკვევლობით, იმედგაცრუებით, დანაკარგებით და მწუხარებით გალეულ დღეებს, სოლიდარობის ზრუნვის და თანაგრძნობის აქამდე არნახულად ხშირი შემთხვევები ანაცვლებდა და ავსებდა. სწორედ ეს შემთხვევები, ეს ადამიანები უფრო მეტად გვაერთიანებდა, გვაძლიერებდა და მომავლის იმედსაც გვიბრუნებდა. მაშინ, როდესაც პანდემიის პირობებში ცხოვრების მნიშვნელოვანმა ასპექტებმა ციფრულ სამყაროში გადაინაცვლა, კიდევ უფრო მძაფრად დავინახეთ ინტერნეტზე ხელმისაწვდომობის პრობლემა, რომელიც ჩვენს ათასობით მოქალაქეს აწუხებს. მიუხედავად იმისა, რომ კონსტიტუციაში გვაქვს ჩანაწერი, რომ ყველას აქვს ინტერნეტზე ხელმისაწვდომობის და მისი თავისუფლად გამოყენების უფლება, არსებული რეალობა რადიკალურად განსხვავდება ამ ჩანაწერის სულისკვეთებისგან. ინტერნეტი განათლების მიღების, მუშაობის, პიროვნული თვითგანვითარების, საჯარო სერვისების მიღების საშუალებაა. მის ადგილას რომ ყოფილიყავი, აქამდე წავიდოდ. საერთოდ არ არის აუცილებელი 31 დეკემბრის ღამის 12 საათამდე გვაცდებინოს. არადა რა კარგად ჟღერდა და ისმინებოდა. 20-20. ყველაზე პოეტური და მუსიკალური წელიწადი უნდა ყოფილიყო. რაც მივიღეთ, მაგის გახსენება აღარ მინდა. ისედაც მთელი წლის განმავლობაში თვითიზოლაციის, წერტილოვანი შეზღუდვების, რეგულაციების და ლოკდაუნის მეტი არაფერი გაგვიგია. და 2021 წელი იყოს უკეთესი, ვიდრე იყო 2020 წელი მთელი დედამიწისთვის. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ 2021 წელს ისინი მიიღებენ ხარისხიან განათლებას, რაც მათი კონსტიტუციური უფლებაა. ინტერნეტი ყველა სოფელს, ეს იქნებოდა ჩემი გზავნილი 2021 წლისთვის. უსამართლობისგან, დაუცველობისგან, უსუსურობისგან თავისუფალ ლაღ შვიდ დღეებს გისურვებთ. ჯანმრთელობას, როგორც მენტალურ, ასევე ფიზიკურ ჯანმრთელობას გისურვებთ. გილოცავთ 2020 წლის დასრულებას.